Срули катастрофа савалюто базарзе да лари, ромлиц гауфасурэбис шечереба укве фантастикис перёдана. Оцнебис хелисуфлебис мартволобис пиробэбши эровнулма валютам квела антирекорди мохсна да рац квелазе сагангашо ам сашиши процессис дасасрулиц арчанс. Куэгана парализебулия мсхвилма инвесторэбма ки олигархиули режими сакартвелос мимарт саболо дакаргэс интереси кризиси ром хрма да аметабзе даудзлевелия, хелисуфлебис ганганцховебит агьерэбен схвили бизнесис цармомадгенлебиц, ромлебиц мудмива тавсикавебнен картвули оцнебис критикисган. Миша Сасиашвили арговда рахтеба савалюто базарзе да исахла пирдапир этеши განაგრძობს საუბარს. Миша, кризисидан გამოსვლის რა გეგმა წარმოადგინა დღეს ხელისუფლებამ და რაც მთავარია, რამდენად ეფექტურია ის? Да, албат фактები და შედეგები ყველაფერზე მეტყველებს და მეტყველებს იმაზე, რამდენად ეფექტურია ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც ქართული ოცნების ხელისუფლება 9 წელი ატარებს და აი ხელისუფლებაში მოსვლიდან 9 წლის თავზე 3 ლარი და 50 თეთრი, ეს არის ახალი ნორმა 1 დოლარისთვის. Ეს არის ახალი კურსი, რომელთან შეგუებაც საქართველოს ეკონომიკას და ამ ქვეყნის მოქალაქეებს უკვე ხვალიდან მოუწევთ. Ეს არის სრული კატასტროფა, ისტორიული მაქსიმუმი და ძალიან ძიმე შედეგი, როგორც რიგითი მოქალაქეებისათვის, ასევე მსხვილი бизнес-ისთვის და ასევე ნებისმიერი ინვესტორისთვის, რომელიც გადაწყვეტს საქართველოში ჩამოსვლას და აქ საქმიანობის გაგრძელებას. Რა შეეხება მთავრობის გეგმებს და მთავრობის ხედვებს ამ საკითხთან დაკავშირებით, სრული 9 წლის განმავლობაში ჩვენ ხედავდით, რომ ყველა ოპტიმიストური განცხადება რეალურად ეფუძნებოდა მხოლოდ ფუჭ ოპტიმიზმს და რეალური საფუძველი მას არ ქონია. ახლაც ჩვენ მოვისმინეთ მთავრობის წევრებისგან განცხადება, რომ ისინი აპირებენ გააქტიურონ პრივატიზაციის პროცესი. Თუმცა მეორე საკითხია, ვის გაუჩნდება ასეთ ქვეყანაში ფულის ჩადების სურვილი, როდესაც მისი ერთ-ერთი მთავარი ეკონომიკური ინდიკატორი ეროვნული ვალუტა ყოველ დღიურად და ყოველ საათობრივად უფასურდება. 3 ლარი და 50 თეთრი, ეს არის დღეისათვის 1 დოლარის საცალო ღირებულება. Რა შეეხება ოფიციალურ კურსს, ის უკვე გახლავთ, ის არის 3 ლარი და 50 თეთრი, თუმცა უნდა ითქვას, რომ 1 იანვრიდან მოყოლებული 3 ლარი და 51 1 იანვრიდან მოყოლებული ეროვნული ვალუტა აგრძელებს გაუფასურებას, რომლის შესაკავებლადაც ვერც მთავრობა და ვერც ეროვნული ბანკი ხმედით ნაბიჯებს ვერ დგავს და აი ამ კურსის დასაჭერად უკვე დახარჯულია 1 მილიარდ დოლარზე მეტი ღირებულების ეროვნული რეზერვები. 1 დოლარი საცალო ბაზარზე უკვე 3 ლარი და 50 თეთრი ღირს. Წლის დასაწყისიდან დღემდე ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით უკვე 14 თეთრით გაუფასურდა. ლარი ყოველდღიურად აგრძელებს ვარდნას, ამჯერად კი კატასტროფული ტემპებით. მის შესაჩერებლად ვერც ხელისუფლება და ვერც ეროვნული ბანკი ვერაფერს აკეთებს. Და ეს იმის მიუხედავად, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში ქვეყნის მთავრობამ სავალუტო ბაზარზე გაჩენილი პანიკის ჩასაქრობად 1 მილიარდ 100 მილიონი დოლარის რესურსი უკვე დახარჯა. Ამ უმძიმესი კრიზისის ფონზეც კი ხელისუფლება ისევ ვერ ხედავს საკუთარ პასუხისგებლობას და ხელს ოპოზიციის გენიშვერს. Თავის ნეგატიურ და აქვს ამას ყველაფერს, ზოგადად ნეგატიური მოლოდინები ასვამს და პოლიტიკური პროცესები ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მალე დარეგულირდება იმ დაგვარად, რომ ოპოზიცია პასუხისგებლიან მიდგომას გამოიჩენს და შევა პარლამენტში და ყველაფერი ნორმალურ კალაპოტში მოექცევა. ამ განცხადების ავტორი კი სწორედ იმ ხელისუფლების ეკონომიკის მინისტრია, რომელმაც ინვესტიციების მოზიდვის კუთხით ყველანაირი ანტირეკორდი მოხსნა. უცხოეთიდან შემოსული კაპიტალის დონე ბოლო 15 წლის მინიმუმზეა. გასულ წელს თუ რეინვესტიციებს გამოვაკლებთ, საერთო ჯამში ქვეყანაში სულ 9 მილიონი დოლარი შემოვიდა. არც პრივატიზაცია იქნება წარმატებული, არც სხვა არაფერი, ვთქვათ, შემადგენელი ნაწილი ამ საქმიანობისა წარმატებული არ იქნება, თუ კი არ გახდა საქართველო ინვესტორებისთვის მიმზიდველი ქვეყანა. და ამ მიმზიდველობაში სწორედ მთავრობამ უნდა დაარწმუნოს სხვადასხვა ქვეყნის პოტენციური ინვესტორები და თანაც რაც მთავარია, ქვეყანაში უნდა შეიქმნას წარმატების მაგალითები, რომ თელმა მსოფლიომ გაიგოს, რომ სხვადასხვა კომპანიები საქართველოში წარმატებას აღწევენ თავიანთი ინვესტიციების შედეგად. Კიდევ ერთი სფერო, რომლის დაკეტვამ ლარი კატასტროფის წინაშე დააყენა, ტურიზმია. ინდუსტრია, რომელსაც საქართველოს ეკონომიკაში წლიურად 8-დან 10 მილიარდ ლარამდე შემოჰქონდა. Ჩვენ უკვე ვფიქრობთ იმაზე, რომ როგორც კი მოგვეცემა საშუალება ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან გამომდინარე სახმელეთო საზღვრებსაც გავხსნით იმისთვის, რომ ტურისტი შემოვიდეს. ვიდრე ეკონომიკის მინისტრი ფიქრობს, როდის დაიწყოს პრობლემის გადაჭრა, საქართველოს 500,000-მდე მოქალაქე ან უმუშევარია, ან შემოსავლები ისე შეუმცირდა, რომ ახლა სიღარიბის ზღვარზეა. სწორედ ხელისუფლებამ ჯერ ნაადრევად დაკეტა ეკონომიკა, შემდეგ გაუაზრებლად გახსნა, შემდეგ ისევ დაკეტა და ახლა ვერც მასობრივი ვაქცინაციის დაწყებას დროულად ვერ ახერხებს.
ვერხედავთ ხვალ რანაბიჯებს გადადგას თავრობა. ანუ ჩვენ თუ დღეს გავხსნით ბიზნესს და დავიწყეთ ოპერებას, ხვალ შეიძლება ჩავკეტონ. დაანონსებულია 14-ში მესამე ტალღისთვის მზადება უნდა დაიწყონ და ისევ შეზღუდვები მიიღონ. აქედან გამომდინარე, რაიმეზე გათვლა არის აბსოლუტურად შეუძლებელი. თავი და თავი მნიშვნელოვანია სამოქმედო გეგმა. Дроши гацерили самокмедо гегма набиж-набиж да мере სწორედ ამ დამტკიცებული самокмедо გეგმის იმპლემენტაცია და მიყოლა. ხელისუფლების მცდარი ეკონომიკური პოლიტიკის წყალობით პრობლემების ისედაც გრძელ და შთამბეჭდავ ჩამონათვალს კიდევ ერთი თავსატეხი დაემატა. თლიანი საგარეო ვალების მოცულობა 21 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა, აქედან 10 მილიარდი დოლარი სწორედ მთავრობის მიერ აღებული კრედიტებია. ეკონომიკის გაჯანსაღებისა და ახალი სამუშაო ადგილების შექმნის ნაცვლად დონორებისგან ნასესხები მილიარდები წინა საარჩევნო კამპანიაზე და ბიუროკრატიაზე დაიხარჯა. ფაქტია, რომ საქართველომ დიდი წილი იმ რესურსის, რაც შეეძლო მას საგარეო დაფინანსებით მიეღო, ამოწურული აქვს. ეს კიდევ უფრო მეტ პასუხისგებლობას აკისრებს ხელისუფლებას, თუ რაში იქნება ეს ნახები გამოყენებული. იმიტომ რომ ჩვენ შესაძლებლობა, რომ კიდევ ბევრი ვისესხოთ, ამისი არ გვაქვს და წმინდა ეკონომიკურადაც და მაკროეკონომიკური სტაბილურობისთვისაც ეს არ იქნება სწორი ნაბიჯი. შესაბამისად, სახელმწიფო მნიშვნელოვნად შეზღუდულია იმ ნაბიჯებში, რაც უნდა გადადგას. უბრალოდ ძალიან ცუდად დაიხარჯა ეს ვალი. იქნება გამიმდინარე, რომ გვაქვს ძალიან მაღალი ეკონომიკური на 200 წელს, რომელიც გრძელდება 221-ით, გვაქვს ის, რომ 100-ობით ადამიანი კლავ დამატებით 100-ობით ადამიანი კლავ უმშევარია, დამატებით 100-ობით ადამიანი არის სიხარბის ზღვარს ქვემოთ აღმოჩენილი და საერთო ჯამში ის პრობლემები, რა პრობლემებიც იყო აქამდე, კიდევ და კიდევ ღრმავდება. ეკონომიკურ კრიზისთან ბრძოლის გადამწყვეტი ეტაპი დღეს ქვეყნის პრემიერმა გამოაცხადა და საპრივატიზაციო დასი ობიექტი გამოიტანა. ოღონდ ისე, რომ ჟურნალისტების და საზოგადოების შეკითხვებისთვის პასუხი აღარ გაუწია. თავრობის ეკონომიკური პოლიტიკით და ზერელე ოპტიმიზმით შოკირებული ბიზნესი საკუთარ იმედგაცრუებას ვერ მალავდა. 2021 წლის პირველი ნახევარი საკმაოდ რთული იქნება ქართული ეკონომიკისათვის. ლარის სტაბილურობა და მისი კურსის პროგნოზი ალბათ შესაძლებელი იქნება მას მიერ, რაც პოზიტიური ფაქტორების ქმედება დაიწყებს ქართულ ეკონომიკაში. ვისთვის აგროვებს ეროვნული ბანკი ამ რეზერვებს? არ ვიცი, ჩვენ აღარ ვიქნებით და რეზერვები იღარჯება, ახლა ჭირდება. კიდევ ერთი მიზეზი, რაც ლარის კურს ფსკერისკენ მიაქანებს, რეკორდულად გაზრდილი ნავთობის ფასი და თურქეთის ეკონომიკაში არსებული სავალუტო კრიზისია. ეს კი დამატებითი ჭრილობაა ისედაც ფინანსებისგან დაცილ საქართველოს ეკონომიკაში.